არასამთავრობო ორგანიზაცია ქალთა კავშირის ინიციატივით მარნეულში მცხოვრებ სტუდენტებსა და მუნიციპალიტეტის გამგებელს შორის შეხვედრა გაიმართა. აქტიური მოქალაქე დემოკრატიის გარანტი პროექტის ფარგლებში გამგებელმა ახალგაზრდების კითხვებს უპასუხა და მათის პროცესები და ცვლილებები გააცნო, რომლებიც ბოლო პერიოდში ქალაქში განხორციელდა. თოფჩიშვილის თქმით, მსგავსი შეხვედრები გამგეობასა და ადგილობრივებს შორის მნიშვნელოვანია და ორ მხარეს შორის კონტაქტის გაუმჯობესებას უზრუნველყოფს. Мизани ამ შეხვედრების არის ის, რომ დავაახლოვოთ, ანუ ხელი შევუწყოთ არჩეული სუბიექტების, მაგალითად გამგებელი და მოსახლეობა. ამჟამად ხდება ბატონი მერაბ თოფჩიშვილი ჩვენ ახალგაზრდებს და ეს იქნება ისეთი საქმიანი და საინტერესო შეხვედრა უნდა იყოს იმ მხრივ, რომ ახალგაზრდები არიან ძალიან მონდომებული და დაინტერესებული იმით, რა ხდება რაიონში. იყო უბრალოდ საუბარი, გაცნობით ხასიათის იყო, დაინტერესებული იყვნენ ჩვენი მუნიციპალიტეტის სტუდენტები გახლავან ასენი, დაინტერესებული იყვნენ მუნიციპალიტეტში მიმდინარე პროცესებით. მე გავაცანი პატარა ექსკურსი გავაკეთე ამ ბოლო წლების განმავლობაში მუნიციპალიტეტში გაწეული საქმიანობის შესახებ, ჩვენი კურსის შესახებ, ჩვენი განვითარების შესახებ.